ეს საინტერესო თემა გვაქვს, ვისაუბრებთ, უნებრივია პოეზიაზე ვისაუბრებთ. ვეცდებით რომ ვისაუბროთ გალაკტიონზე. გალაკტიონი ძალიან დიდი თემაა. ამოუწურავი თემაა, მაგრამ ჩვენ წინა შეხვედრის თემიდან გამომდინარე ვცდით გვექნება მცდელობა გალაკტიონიდან დავინახოთ სხვა ავტორები, სხვა პოეტები, სხვა მუსიკოსები, სხვა კულტურული მიმდინარეობები, სხვა ქვეყნები. იმიტომ რომ დიდი პოეზია და პოეტური სივრცე და პოეტური ველი გულისხმობს გარკვეულ გზაჯვარედინს, რომელმაც შეიძლება გაგაგზავნოს სულ სხვადასხვა მხარეებში და ძალიან საინტერესო მხარეებში. უნებრივია ლიტერატურულ შემოქმედებით მხარეებს გულისხმობს და არა მხოლოდ გეოგრაფიას. იმისათვის რომ ჩვენ ცოტა მაინც შევძლოთ დავინახოთ გალაკტიონის საინტერესო იქნება რა ხდება ზოგადად სამყაროში, ზოგადად მსოფლიოში, ზოგადად ისტორიაში, სწორედ იმ ეპოქაში სანამ გალაკტიონი მოვა ჩვენთან საქართველოში. ნახოთ ზოგადად რა ხდება. ძალიან საინტერესო დროა. ის დრო, როდესაც მოდის გალაკტიონი და გალაკტიონის მოსვლა პირდაპირ დაკავშირებულია პირველ მსოფლიო ომთან. გალაკტიონის პოეტური ბედისწერა გადაჯაჭვულია პირველ მსოფლიო ომთან და ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ არტისტულ ყვავილებზე, აი ამ გენიალურ ლექსების ასე კრებულზე, ამ თაიგულზე, ჩვენ ვსაუბრობთ სწორედ 1914-დან 19-20 წლამდე გალაკტიონის ვსაუბრობთ. ანუ პირდაპირ იმ დროზე, რომელიც მოდის პირველ მსოფლიო ომში. ომი ჯერ რა არის, ხო ძვირფასო მეგობრებო და ეხლა მსოფლიო ომის გამანადგურებელი შედეგები, მისი მიმდინარეობა ხომ წარმოგიდგენია და ალბათ არ წარმოგიდგენია, მაგრამ გალაკტიონი, იმის გალაკტიონია და პოეტები, იმის პოეტები არიან, რომ ჩვენ ეს წარმოვიდგინოთ და რაღაცნაირად შევეხოთ მათით, მათი მეშვეობით შევძლოთ, რომ გარკვეული მოდელირება, გარკვეული პროექცია მოვახდინოთ იმისა, თუ რა შეიძლებოდა მომხდარიყო მაშინდელ მსოფლიოში. აგერ ჩვენთან საშინელი ტრაგედია მოხდა, რომელიც რამდენიმე საათს გრძელდებოდა, მაგრამ მან ისეთი კვალი დატოვა ჩვენზე, რომ შესაძ ამ ამბით ვარ მოცული. ეხლა წარმოიდგინეთ მსოფლიო ომი, რომელიც მიმდინარეობს არაერთი წელი, არაერთი საათი, რამდენიმე წელი და როდესაც უამრავი ადამიანის ბედისწერა არის ჩართული აი ამ ომში. საინტერესოა აი როგორ ახერხებს პოეტი ამ დროს შექმნას ის, რასაც ქმნის. ზოგადად ჩვენ ეხლა პირველი მსოფლიო ომის მიზეზებს ვერ გამოვიკვრებთ, მაგრამ ზოგადად თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა ხდება 19-20 საუკუნის მიჯნაზე რისი პასუხიც არის. ომი ძვირფასო მეგობრებო ერთ დღეში არ იწყება ის რაღაცა ძალიან დიდი მოვლენების, ვთქვათ, საბოლოო ლოგიკურს ვერ ვიტყვით, ალბათ ალოგიკური შედეგია ლოგიკური ჩარეებში, ხო? ომი ყოველთვის გარკვეულ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში შიზოფრენიას გულისხმობს მრავალი ადამიანის, არა ეს არ არის ნორმალი. თუმცა აი ამ ასე ვთქვათ, კოლექტიურ ისტორიულ შიზოფრენიას აქვს თავისი კლინიკა, თავისი ავადმყოფობის ისტორია. აი ეს ავადმყოფობის ისტორია, თუნდაც მეგობრებო გახლავთ, არა მარტო ჩემი აზრით, ალბათ ყველა იმდროინდელი ხელოვანის აზრით, სწორედ ძალიან დაჩქარებული, ძალიან სწრაფი ტექნიკური და მატერიალური პროგრესი. მე-19-20 საუკუნეში, როგორც ვითარდება, რასის სწრაფითაც ვითარდება მატერიალურის მხრივ კაცობრიობა, ასე მე მგონი მისი შექმნიდან მე-19 საუკუნემდე არ განვითარებულა. იმ სიჩქარით, რაც ამ საუკუნის ნახევრის განმავლობაში რა აჩქარებას მოასწრო მატერიალურ სამყაროს.
ისე რომ მას ვერ დაეწია აი ამ მატერიალურ პროგრესს, ამ ტექნიკურ პროგრესს, ამას სხეულებრივ პროგრესს მე ასე ვთქვი, რომელსაც ვერ დაეწია ჩვენი ასე ვთქვათ მენტალური, ინტელექტუალური, გრძნობითი სფერო, ადამიანის ასე ვთქვათ ანთროპოლოგიური სფერო. და მთელი ეს მატერიალური განვითარების და ტექნიკური პროგრესის ეპოქა თავისი ომებით გულისხმობს სწორედ ადამიანური ხატის სფეროს. ჩვენ ხედავთ როგორ იმსხვრევა ამ ომებში პირველ ყოვლისა წარმოდგენა ადამიანის შესახებ. და ალბათ ყველაზე ძნელია ადამიანმა გამოიაროს ომი და მე მინდა პირდაპირ გამიგოთ და სწორად გამიგოთ. შეინარჩუნოს ადამიანის ხატი, როგორც საკუთარ თავში, ისე ამ ადამიანის ხატში გულისხმობ წარმოდგენას ადამიანის შესახებ. სიყვარულს ადამიანის პირდაპირ მნიშვნელობით და სურვილს დედამიწაზე ცხოვრებას. და სწორედ ეს სოფლიო ომები იყო ის, რაც ადამიანს უსწოვდა, ადამიანურ ხატს და სურვილს ზოგადად ადამიანს. აი თქვენ გახსოვთ, რომ ნიჩესთან მაგალითად ასე იტყოდა ზარათუსტრაში, ნიჩე ზარათუსტრას ბაგეთაგან, ზარათუსტრას მეშვეობით ესე ვთქვათ კლავს ღმერთს, ხო, როდესაც ისინი როცა ზარათუსტრა ხვდება ბერს, ტყეში მოვალ ბერს, რომელსაც თაფლი მოაქვს. და ეუბნება რომ ამბობს, ასე ამბობს, რომ ამ ბერმა არაფერი იცოდა, ზარათუსტრამ გაიფიქრა, რომ ამ ბერმა არაფერი იცოდა, მის შესახებ. აი მე-19 საუკუნისთვის ძალიან ბუნებრივი მოვლენაა, რომ ღმერთი კვდება და მე-20 საუკუნე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თავისი მსოფლიო ომებით ეს ერთგვარი ადამიანის ციკლი, არათუ ღმერთის, აი ამ ეპოქაში, ამ მსოფლიო ომების ეპოქაში თავად ადამიანური ხატი შესაძლოა რომ მოყვეს. ამაზე რატო საუბრობ? ამაზე რატო საუბრობ? რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები, ყველაზე გამორჩეული ადამიანები გრძნობენ ამ საშიშროებას, რომ ეპოქაში ხდება ერთგვარი დეჰუმანიზაცია, ადამიანის გამოდევნა ყველა სფეროდან. ინსტიტუციების სფეროდან, პოლიტიკის სფეროდან, რელიგიის სფეროდან, კულტურის სფეროდან, ეკონომიკის სფეროდან. შეიძლება გამოაძევონ ადამიანს და ადამიანური ღირებულებები, ხო? რომ ან თქვენ ინსტიტუტში როგორც ადამიანს კი არ გეპრობენ, როგორც ასე ვთქვათ, იმ გაიდლაინის მიხედვით, რომელიც დაწერილია თქვენ შესახებ, ან ზოგადად ადამიანის შესახებ. ანუ ამ მომენტში არ არსებობს აწმყო. თქვენ უკვე წინასწარ ასე ვთქვათ, ინსტრუქციის მიხედვით გესაუბრებიან და რა მის მიხედვით რა სიტყვით ან რა პასუხს გასცემთ ან გიხართ ან როგორ მოიქცევთ. ეს შორს წაგვეყვანს ეს თემა. აი გალაკტიონი თვითონ მეგობრებო და არა მარტო გალაკტიონი ცდილობს ვთქვათ აი ამ უმძიმეს ეპოქაში შეინარჩუნოს ვთქვათ ადამიანის ხატი. რა არის ხელოვნება ზოგადად, რა არის ნამდვილი ხელოვნება თუ არა, სწორედ აი ამ ჭეშმარიტი ხატის, ჭეშმარიტი სახეხატის ჭრეტა და მისი გამოტანა, მისი ერთგვარი ექსჰიბიცია, მისი გამოფენა, მისი ვთქვათ რეპრეზენტაცია, არა რაღაც საჯარო, არამედ რიტუალი, სახელოვნება. როდესაც ჩვენ არტისტულ ყვავილებს ვკითხულობთ და ვეხებით, ეს არის ჩვენ ვეხებით, ასე ვთქვათ, ადამიანის ხატს. გალაკტიონის მიერ შემორჩენილ, გადარჩენილ ხატს, რომელსაც ის ცდილობს, რომ გადაარჩინოს აი მიმდინარე მსოფლიო ომის დროს. თვითონ მეგობრებო, როდესაც ჩვენ ინტერტექსტუალობაზე ვსაუბრობთ წინა შეხვედრაზე, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ერთ პოეტში, ერთ ლიტერატურულ სივრცეში ან ტექსტის მინდორზე ჩვენ შეიძლება შევეხოთ მრავალ ავტორს და გამოგზავნოთ მრავალ სხვა ავტორს. ასე რომ გალაკტიონი შეუძლებელია გავიგოთ ისეთი საინტერესო მოვლენის გარეშე, როგორიც რა მოვლენასაც ჰქონდა ადგილი მე-19 საუკუნის 50-იან წლებში, 50-იან წლების დასაწყისში, ეს შეხვედრა მოხდა 1858 წელს, სადაც ერთმანეთს შეხვდნენ ასეთი მომავალი ძმები, ასე ვთქვათ, ორდენის წევრები, ისინი საძმოს ეძახდნენ ამ ორდენს, პრე-რაფაელიტები.
ეს ხდება ინგლისში, ეს არის თვითონ მეგობრებო ვიქტორიანული ინგლისი და თქვენ იცით რაოდენ კაცრი აკადემიზმით, სიმშრალით, რაციონალიზმით და სიხისტით გამომშრალობით, ერთგვარი შვინვიერი გამომშრალობით და სიმშრალით გამოირჩევა ვიქტორიანული ეპოქა. სადაც ყველაფერი აკადემიზირებულია და გამომშრალია, სადაც ადამიანებს ხელოვნებაში, განსაკუთრებით ხელოვნებაში აქვთ სიცოცხლე. აი ამ ვიქტორიანული ეპოქის ჟამს იკრიბებიან ადამიანები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადამიანი დამფუძნებელი პრე-რაფაელიტებისა არის გაბრიელ როსეტი, იტალიური წარმოშობის ინგლისელი პოეტი და მხატვარი, საინტერესოა, როდესაც ვთქვათ ვიზუალური ხელოვნებისა და ვერბალური ხელოვნების წარმომადგენელი, ანუ ერთად არის მასში მოცემული ეს ორი ინგლისი, მხატვრისა და პოეტისა. მისი ტილოები ძალიან პოეტურია და მისი პოეტური ტექსტები ძალიან მხატვრულია, ძალიან ფერწერული. და ეს შემთხვევითი არის. პრე-რაფაელიტები იკრიბებიან და მათ ისინი წერენ გარკვეულას ტექსტს, მანიფესტს, დოქტრინას თავის შემოქმედებისას. ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცოცხლება, რომელიც შემოაქვთ მთელ ევროპაში პრე-რაფაელიტებს. ნუ პირდაპირ სიტყვა ჩვენ გვეუბნება გვაგზავნის რაფაელამდელ ეპოქაში. ანუ ისინი თვლიდნენ, რომ უნდა დაუბრუნდნენ იმ ფერწერას სამყაროს იმ აღქმას, რაც რაფაელამდე იყო. რაფაელი მათთან დაკავშირებული იყო სრულ ფლობასთან, სრულ ოსტატობასთან და სახელოვნებო იმპულსების, თქვათ, აკადემიზაციასთან. და ისინი ცდილობდნენ სანამ ეს მოხდებოდა ხელოვნებაში, აი იმ სამყაროს დაბრუნება. ეს ის სამყარო მე დაახლოებით რომ გაგახსენოთ, ეს არის ფრა ანჯელიკო, ვისაც გინახავთ ფრა ანჯელიკო, ეს არის ასევე კვატროჩენტოს, ანუ წინარე რენესანსის წარმომადგენელი, საოცარი მხატვარი. ეს არის ასე ვთქვათ, პირდაპირ რომ ვთქვათ, ეს არის თეოლოგია ფერწერაში, მხატვრობაში. და ორივე სიტყვით დავახასიათოთ ფრა ანჯელიკო, ძირფასო მეგობრებო, აქ რელიგიური სცენები არ არის ისეთი ხორციელი, როგორც მერე გახდება და ყველა რელიგიურ სცენაში ძალიან ცოცხალია ბუნება. ფრა ანჯელიკოს არ ეშინია ბუნებას. ბუნების ცოცხალი ძალების, ბუნების მაცოცხლებელი ძალების, მშვენიერების ძალების, რომელიც ნელ-ნელა ასე ვთქვათ გაძევებული იქნება ფერწერიდან, რადგან ბუნება, როგორც მშვენიერება შეიძლება იმდროინდელი კათოლიციზმისთვის, არა მარტო კათოლიციზმისთვის, იყოს საშიში და პირდაპირ ვთქვათ, უფრო ცოცხალი, ვიდრე შეიძლება ეს აიტანოს რელიგიურმა ინსტიტუტმა ამ შემთხვევაში კათოლიციზმმა. აი ამ ბუნებას უქმდებიან პრე-რაფაელიტები. ანუ ბუნების ძალები, ბუნების სტიქიონები, ყვავილები, მცენარეები, ტყეები, რომელიც პრე-რაფაელიტებთან უხვად გვხვდება, ძალიან გვაგონებს სწორედ იმ სამყაროს, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, და იგივე ფრა ანჯელიკოს სახით, იგივე ბოტიჩელის სახით. და აი აქ ბუნება და რელიგია, თეოლოგია და ბუნების ლანდშაფტები და სიმწე შერწყმული არის და ერთად თანაცხოვრობენ. ძალიან საინტერესოა ის, რომ სწორედ ბუნების ძალებთან იყო დაკავშირებული წარმართობა. დოქტრინალური ეკლესიისთვის, კათოლიციზმისთვის და ინსტიტუციონალური ქრისტიანობისთვის. ის იყო დაკავშირებული წარმართობასთან, იმიტომ რომ ძირფასო მეგობრებო, წარმართობა მისხმობს გარკვეულ სიცოცხლეს ბუნებისას, რომლის უკან თითოეულს, თქვათ, ქარს, ტყეს, ცას, ღრუბელს, ზღვას, ყველაფერს თავის ღმერთი აქვს. იმდენად ცოცხალია წარმართობაში ბუნება, რომ მის უკან წარმართული ქრისტიანობამდელი სამყარო განჭრევდა სწორედ ბუნების ცოცხალ ძალებს. ამიტომ აი ასეთი ცოცხალი ბუნება დოგმატურ ქრისტიანობაში ცოტა საშიშია. აი ძირფასო მეგობრებო, ამ ბუნებას, ამ ცოცხალ ბუნებას არა მარტო პეიზაჟის სახით, არა ფოტოების სახით,
არა ნაწურმორტის სახით, არამედ ბუნების როგორც სულის მანიფესტაციის სახით ცდილობენ ბუნების დაბრუნებას. და არა მისი ასე ვთქვათ მატერიალური სახის დაბრუნებას, რომელსაც თითოეული მხატვარი ხატავს, აგერს გაივით ქუჩებში, ნახავთ პეიზაჟს, ხო, ბუნებას. ამ ბუნებაზე არ არის. ბუნება, რომელიც გამოხატავს ცოცხალ სულს, სამყაროს ცოცხალ სულს. ბუნება, რომლის მიღმა აღიქმება სამყაროს ცოცხალი სული. აი ძვირფასო მეგობრებო, არ იყო რენესანსისთვის, არც მანამდე, არც მერე უცხო არ იყო, ვთქვათ, ძველი ბერძნული მითოლოგიის თემებზე გარკვეული ნახატების, გარკვეული სიუჟეტების შექმნა და დახატვა, მაგრამ პრე-რაფაელიტებმა სწორედ ძვირფასო მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის, რომ დაიწყეს იმის ხატვა, რაც არანაირ კანონიკურ ჩარჩოებში არ ჩნდებოდა და დაიწყეს ქრისტიანული მითოლოგიის ხატვა. ეს არის ძალიან საინტერესო. ანუ ქრისტიანული მითოსის ხატვა, არა ელინური წარმართული მითოსის ხატვა, არა ძველ ბერძნული, არამედ ქრისტიანული მითებისა და ზღაპრებისა და ლეგენდების ხატვა. ეს ძალიან საინტერესოა. თქვენ იცით, გაგიგიათ ასეთი ნაწარმოები ქართულადაც არის თარგმნილი, ეს არის ამბავი მეფე ართურის ზეულის ესე არის თარგმნილი ელბუჯა მაგრაძის მიერ, რუსულად ეს არის უფრო ზუსტი თარგმანია არტურის სიკვდილი, ეს არის ასე ვთქვათ დიდი წიგნი, რომელიც ეხება მეფე ართურს, ლეგენდარულ მეფეს, მის სასახლის კარს, მის ასე ვთქვათ დარბაზს, გვალი მაგიდის რაინდებს, ასე უფრო დავაზუსტებ და ამ მეფესთან ყველაზე დაახლოებულ ადამიანს ჯადოქარს მერლინს. ეს არის ნახევრად წარმართული, ნახევრად ქრისტიანული მითი, რადგან ეს ამბავი გადადის გრაალის ამბავში და გრაალის თემა არ არის ახლა ინსტიტუციონალური და კანონიზირებული თემა, ხო? ანუ ეს არის ერთგვარი ქრისტიანული მითოსი, ქრისტიანული ზღაპრება. სწორედ აი ეს ზღაპრება, ქრისტიანული ზღაპრების სიუჟეტები ხდება მთავარი მაინსპირირებელი და ასე ვთქვათ მასშტაბონებელი წყარო პრე-რაფაელიტების შემოქმედებაში. ძალიან ძნელია როდესაც ფერწერაზე საუბრობ, ეს უნდა ნახოს კაც. ეს არის ჩვენ ეხა ერთს გაგახსენეთ, რომელიც ალბათ თითოეულ თქვენგანს ეკდება ნანახი, ეს არის მილეს პრე-რაფაელიტი მილეს ოფელია, რომელიც მდინარეში მოდის ყვავილების ასე ვთქვათ თანხლებით, ეს ასე ვთქვათ პრე-რაფაელიტური ხელოვნების ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამომხატველი ასე ვთქვათ პოსტკარტია, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეიძლება ვთქვათ, აი ეს არის პრე-რაფაელიტური ხატვა, ხო? გახსოვთ ალბათ ეს მშვენიერი ნაწარმოები, ეს ტილო, რომელიც აიღო თუ გახსოვთ ლარს ფონ ტრიერმა თავის კონცეპტ გამახსენდა რა ქვია ის მელანხოლიაში, როდესაც თავარი პერსონაჟი მოდის დინარეში, ხო? ეს ოფელიას თვითმკვლელობის ცნობილი სცენა. არ დარჩენილა ძვირფასო მეგობრებო თემა, რომელიც პრე-რაფაელიტებმა აიღეს და შემოქმედება შეიძლება ცნობიერი, ეს იქნება არაცნობიერი, რომელიც არ გაცოცხლებულა გალაქტიკა. სადაც და ეს თემები ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც ერთმანეთს, როგორც არტურის საგაში, არტურის შესახებ საგაში და ამბავში ერთმანეთს ხდება ორი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მდინარე, კულტურული მდინარე. ეს არის წარმართობა და ქრისტიანობა. წარმართობა ბუნების ცოცხალი ძალით, წარმართობა როგორც ცოცხალი ბუნება, რომელიც არ არის ჩვენთვის მკვდარი მოხმარების საგანი, რომელსაც ყოველდღიურად მოვიხმართ, არამედ ეს არის ცოცხალი სულის მანიფესტაცია ბუნება და ქრისტიანობა, რომელიც მანიფესტირებს ამ ცოცხალ სულს, რომელიც დაკავშირებულია მთელი არსებით ამ ბუნებასთან. ანუ ადამიანის რწმენასა და ცოცხალ ბუნებას შორის არ არის კონფლიქტი. ცდილობს ამ ყოველ შემთხვევაში აი ამ დიდი კონფლიქტის მოგვარებას. და არტურში ეს ყველაფერი არის. არტურში ერთდროულად არის მერლინი, ჯადოქარი, წარმართი ჯადოქარი
და გრალი, რომელიც ინსპირირებს მთელ, ასე ვთქვათ, მგვარი მაგიდის რაინდებს. ძვირფასო მეგობრებო, ეს ორი თემა, ეს ძალიან დიდი თემა, ეს ძალიან საინტერესო თემა, ეს თემები ხდება ჩვენ მთელ, ასე ვთქვათ, შუა საუკუნეების ლიტერატურულ ნაწარმოებებში. მთელი შუა საუკუნეების, ასე ვთქვათ, მე-14 საუკუნეები, მთელი შუა საუკუნეები, რა დროსაც აქტიურია ევროპის, ასე ვთქვათ, ექსპანსია აღმოსავლეთში, ანუ ჯვაროსნული ლაშქრობები, რა დროსაც ხდება, ეს თემები არის, ამ თემებით არის მთელი მინეზინგერული პოეზია ეს თემა. ეს არის ვოლფრამ ფონ ეშენბახი, ეს არის კრეტიენ დეტრუა, ეს არის ვალტერ ფონ ფოგელვაიდე ფრანგული, გერმანული, ინგლისური და ასე შემდეგ ლიტერატურა არის დიახაც აი ამ თემებით დატვირთული. წარმართულ ელემენტს ბუნებისას გამოხატავს რაინდის სიყვარული ქალისადმი. ქალს ამ შემთხვევაში ქალის ერთგვარი პერსონიფიკაცია, ერთგვარი გამოხატულება ვენუსის, აფროდიტეს, ღვთაებრივი მშვენიერების. და პოეტი იქნება ეს, რაინდი იქნება ეს თუ სხვა უმღერის აი ამ მშვენიერების. მაგრამ შუა საუკუნეების ევროპულ პოეზიაში, მანამდე ქართულ პოეზიაში, ვეფხისტყაოსანში ეს თემა ზუსტად მეგობრებო, ასე ვთქვათ, ჩანაცვლებულია, ალბათ სუდი სიტყვა იქნება, მეტამორფოზირებულია ერთი ღვთისმშობლის სიყვარულით. ანუ როდესაც ადამიანის პირადი სიყვარული ადის უფრო მაღალ სიყვარულის ხარისხში, როდესაც ასე ვთქვათ სივრცე იზრდება, როდესაც ჩვენ ავდივართ ეროსიდან, ეროტიული სიყვარულიდან ღვთაებრივი სიყვარულამდე, ერთგვარი აღაპედან ფილიონი, ხო, ბერძნულში რამდენიმე სიყვარული არის, ხო? და აღაპე გამოხატავს ადამიანურ სიყვარულს და ფილიო ღვთაებრივ სიყვარულს ამ შემთხვევაში. ანუ სიყვარულს რამდენიმე საინტერესო ზნა, სხვადასხვა გამოხატულება აქვს. აი ძვირფასო მეგობრებო, ქართული პოეზია იშვება სწორედ აი ამ ღვთისმშობლის სიყვარულისაგან, ღვთისმშობლის კონდაკტი, ღვთისმშობლის ტროპარი არის ქართული პოეზია. მე-9, მე-10 საუკუნე, მე-11 საუკუნე, მე-12 საუკუნე ქართული პოეზია თავიდან ბოლომდე ჩართულია ღვთისმშობლის, როგორც ქალის სახეხატის ამოცნობაში და მას უდგავს პოეტურ ძეგლებში. უბრალოდ მისი გაადამიანურება ხდება რუსთაველთან თამარის სახით. ერთი შეხედვით გაადამიანურება და მეორე შეხედვით გახდა თეურგია, ანუ განღმრთობა. განღმრთობა, იმიტომ რომ ქართველების თამარი შეყავთ, ასე ვთქვათ, მეოთხე ჰიპოსტაზი. ხო, ეს ორივე ფენომენი ერთმანეთს ემთხვევა. ამას რატო გესაუბრებთ, რომ პარალელურად ვისაუბრებთ იმაზე, რაც ხდება ამ დროს საქართველოში. გრალის თემაც და არტურის თემაც ეს არის. აქ არიან რაინდები, რომელთაც უყვართ, მაგალითად ლანსელოტს უყვარს გვინივერა, ქალი, რომელიც დიდი სიყვარულით უყვარს. ის არის ძალიან მნიშვნელოვანი რაინდი არტურის კარზე, მაგრამ სწორედ ამიტომაც ვერ ნახულობს გრალს, იმიტომ რომ მან გრალი, მოდი ჩვენ ენაზე რა ვთქვათ, გააგვინივერა. დაიბით ისეთ მომს. ანუ ამ გვინივერა, ამ გრალი, ორივე ერთად არის. მაგრამ გალადი, მისი ძე, რომელიც ასე ვთქვათ, უმანკოა მთელი თავისი არსებით, ის პოულობს გრალს, ღვთაებრივ სივრცეს, ღვთაებრივ სიბრძნეს, ღვთაებრივ თასს, მაცხოვრის თასს და სწორედ ამ ძიებაში ის კარგავს სიცოცხლესაც. აი ეს ის თემებია ძვირფასო მეგობრებო, რომელიც თავისი ხეტიალით, თავისი ძიებით, თავისი ლანდშაფტებით, თავისი სიღრმით, თავისი ტექსტით, თავისი მიმართულებით და ინსპირაციებით ძალიან ახლოს დგას სწორედ ჩვენს ვეფხისტყაოსანს. საუბარია არტურის და არტურიანულ ლეგენდებზე და მითებზე, რომელიც დაკავშირებულია გრალთან. აი 1840-იან წლებში, აქეთ რა საინტერესო რამე ხდება, ინგლისში აღმოჩენილი ხდება კექსტონის ხელნაწერი, რომელიც მე-15 საუკუნის არის, კექსტონისეული გამოცემა, ტომას მელორისა და ხელახალი რედაქციით გამოცემა ეს წიგნი. ამ წიგნის ხელახალი გამოცემა ხდება ინსპირაცია იმისა, რომ პრე-რაფაელიტები იწყებენ ამ თემაზე ხატვას, ამ თემაზე შექმნას
გობელენებისას, ვიტრაჟებისას, ლექსებისას, ტექსტებისას და ფერწერული ტილოების. ეს იმდენად დიდი კონტრასტია იმ შრალ სამყაროში და იმ გამომშრალ სამყაროში, რასაც ჩვენ ვიქტორიანულს ინგლისურ ბრიტანეთს ვეძახით, რომ ძალიან დიდი ზემოქმედების და ზეგავლენის მატარებელია ფაქტიურად ერთი საუკუნე მუშაობს პრე-რაფაელიტური კულტურა თავისი იმპულსებით. პარალელურად ხდება ძალიან საინტერესო რამე, პარალელურად ინგლისისა გერმანიაში იბადება შეგვიძლია თქვათ პირდაპირ, ასე ვთქვათ, მერლინი, რომელიც წერს მუსიკას. აი რომ წარმოვიდგინოთ მერლინი, რომელიც წერს მუსიკას, ეს არის ვაგნერი, ხარ ვაგნერი, რომელიც თელ თავის ცხოვრებას უძღვნის იგივე თემებს, გრალისა და ვენუსის თემებს, ქალისა და ღვთაებრივი სოფიას თემებს, სხვანაირად ვთქვა. ოღონდ გერმანული კულტურის პრიზმით, თუ ინგლისური ვთქვათ კულტური ხდება, ტომას მელორი ხდება, აქ ვოლფრამ ფონ შენბახის და სხვა წყაროების მიხედვით. იგივე რაინდები აქვს, ჩვენ ხდება ლოენგრინი აქვს, ხდება პერსიბალი თუ არის ინგლისში აქვს ხდება პარსიფალი და ჩვენ ხედავთ იმ თემებს, სადაც ცდილობს ერთმანეთს შეერწყას დაშორებული ორი დიდი დინება, რასაც ქვია წარმართობა, სამყაროს წარმართული აღქმა და სამყაროს ქრისტიანობა. აი ამ ორი დინების შეერთების ჰარმონიის მისდევობა ვაგნერმა ყველაზე მეტად ცადა, ვფიქრობ, საკუთარ ოპერაში ტანჰოიზერში. იცი, ტანჰოიზერი არის არც მეტი არც ნაკლები პოეტი. ეს არის შუა საუკუნეების უსწხო არ არის, მოსმენდება ორი ასე ვთქვათ პროფესია ძალიან უხერხული სიტყვა იქნებოდა და არასწორი ორი ელემენტი ადამიანის. ორი ნაწილი, ორი მხარე ადამიანის. ტანჰოიზერი არის როგორც რაინდი, ისე პოეტი. აი გავიხსენოთ მაგალითად რას წერს ბლოკი მაგალითად სალავერს, ხო? ვლადიმერ სალავერს. ასე ეძახის რაინდი ბერი. ხო, ერთი და ეს სწორედ რომ პრე-რაფაელიტურ ვაგნერიანული დანახვა ამ შემთხვევაში სალავერს. რაინდი ბერი. როდესაც შეიძლება იყოს ბერი, რაინდი და რაინდი იყოს ბერი. და საქართველოში ეს არ გაგვიკვირდება, ხო? ასეთი დანახვები ადამიანის, მაგრამ ამ შემთხვევაში მისი ბერობა დამალულია მის პოეზიაში, როგორც დამალულია მის ვთქვათ, მისი რაინდობა მის პოეზიაში, სალავერზე. აი ძირფასო მეგობრებო, აქ პირდაპირ ვინმე კი არ აღმოაჩენს ბლოკის ნაერად ტანჰოიზერში რაინდს ამ ბერს, არამედ აქ პირდაპირ რაინდია, რომელიც მონაწილეობას იღებს ჯვაროსნულ ასკრობებში, არის მრავალი ვთქვათ სიმღერის, მრავალი ტექსტის ავტორი ტანჰოიზერი. ეს ვაგნერთან სხვაჯერს ძალიან ბევრი ოპერა იწერება, რა ძალიან საინტერესოა. წერება, მაგალითად, როდესაც ფინა ჰოლანდიელს წერდა, ის იყო ჩრდილოეთის ზღვაში ცურავდა გემით და მაშინ გაუჩნდა ამ ოპერის შექმნის სურვილი. იცით, იმიტომ რომ თავარი, ასე ვთქვათ, ამბავი ამ ოპერაში ეს არის გემი, ორი გემი, ფინა ჰოლანდიელისა და გემი დალანდის გემი, რომელიც გალაკტიონთან ნენელა მიდივართ გალაკტიონთან. ათხოვთ, ხო? გემი დალანდზე გაგვახსენდა. იცით, აქაც საინტერესო სიუჟეტი ვითარდება, მაგრამ ტანჰოიზერის არ იყოს, სწორედ გემზე მოგზაურობის დროს გაუჩნდა ეს სურვილი, რომ დაეწერა ფინა ჰოლანდიელი რიჰარდ ვაგნერს. შემდგომში კი ის იმყოფება გერმანიაში ვარტბურგის ციხეში, ვარტბურგის ციხე არის. ძალიან საინტერესო ციხე, სადაც გაიმართა, ისტორიულადაც გაიმართა, არის ისტორიული ცნობები, მართა გაიმართა, მაგრამ ისტორიულად არ არის დამტკიცებული, გაიმართა იყო თუ არა ვთქვათ პოეტების შეჯიბრზე თავად ჰაინრიხ ფონ ოფტერდინგენი, ანუ იგივე ტანჰოიზერი, ეს მისი პოეტური სახელია. იმიტომ რომ ზოგი მეცნიერი ამბობს, რომ ის ამ დროს პატარა, ის ამ დროს იქ არ იმყოფება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ
ვაგნერის ოპერაში ტანჰოიზერი ერთ-ერთი მთავარი მოქმედება სწორედ ვარდბურგის ციხეში ხდება, რადგან 1852 წელს რიხარდ ვაგნერმა ნახა თავისი თვალებით ვარდბურგის ციხე და გადაწყვიტა, რომ დაეწერა ეს. გალაკტიონის ლექსები რამდენ ლექსში გახსოვთ სასახლე, გაზელი, სასახლის მდივანი, აუზი, დედოფალი, ხომ? ის ყველაფერი სასახლის კარს ხდება. უცებასობრივად ეს ის სასახლეები, რომელსაც ხატავენ პრე-რაფაელიტი მხატვრები და სადაც ხდება ვარდბურგის პოეტური შეჯიბრებები. ეს ის სასახლის კარებია, სასახლის კარია, სასახლის ბაღებია, ოცნება და ბაღებია, რომელიც იკარგება გალაკტიონთან. ეს გალაკტიონის აღარ ციტირებ, იმიტომ რომ დარწმუნებულია, თქვენგანში არის გალაკტიონი და აღარ არის საჭირო ხელმეორედ ციტირება, თუმცა ბოლოსკენ მაინც რამდენიმე ტექსტის ციტირებას ვეცდები. და აი ტანჰოიზერის უბრალოდ მეგობრებო, თავის მეგობრებს დაშორდება გარკვეული მოსაზრებების გამო, რომლებიც ასევე პოეტი და აინდები არიან, რომლებიც არიან პირდაპირ ისტორიული პერსონაჟები. ეს არის ვოლფგანგ ფონ ეშენბახი, ვალტერ ფონ ფოგელვაიდე და სხვა და სხვა. და გაიმართება ვარდბურგის ციხეში ეს შეჯიბრი და ის ტანჰოიზერი ცხოვრობს, ახლა საინტერესო ოპერა როგორ ცხოვრობს ვენერას გროტა როგორ იქნება ეს გამოქვაბულში, ხო? აი როგორც ოდისევსი ცხოვრობს, მაგალითად, ვუიმე, სწორია, მადლობა. როგორც ოდისევსი ცხოვრობს ნიმფა კალიფსოსთან, გახსოვთ ხო? 5 წელი ცხოვრობს თუ ახსები, ნიმფა კალიფსოსთან, როგორც მაგალითად ტარიელი და ნესტანი არიან, მაგალითად ვუიმე საინტერესო თემაა. აი ასე, ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი ტანჰოიზერი ცხოვრობს არც მეტი არც ნაკლები ვენუსის ღვიმეში და არც მეტი არც ნაკლები პირდაპირ ვენერასთან ცხოვრობს. წარმართული ქალღმერთ ვენერასთან აფროდიტესთან ცხოვრობს. სადაც ის ეძლევა ძალიან დიდ ბუნებრივ სიყვარულს, ისინი აქ დაკავებულები არიან საინტერესო რაღაცებით. მაგრამ რამდენი წელი გავიდა, როგორც ოდისევსის შემთხვევაში წარმოდგენა არ აქვს ოდისევს, ხო? სანამ ღმერთები და ზევსი ჰერმესს არ გამოაგზავნის და არ გამოუდგმიან ხელიდან კალიფსოს, რომელსაც კალიფსოც ღმერთია. ნიმფა ადამიანი არ არის. ასევე ვენუსი არ არის ადამიანი, თვითონ მეგობრებო და მთელი გენიალობა რა არის ამ ამბის, რომ მე-12-მე-13 საუკუნეში ქრისტიანულ ევროპაში არსებობს ღვიმე, წარმოგიდგენთ, დიახაც აი ამ ეს არის ის ღვიმე, სადაც ქრისტიანული სამყაროს არაცნობიერი ეს ღვიმე, სადაც გააგდო ქრისტიანული სამყარო ეს წარმართი ღმერთი. ხო? აი ამ არაცნობიერ სამყაროში არის წასული ჩვენი ტანჰოიზერი და ძალიან დიდი სიყვარული აქვს ვენერასთან. საოცარი თემა მუსიკალურად. ამას ქვია ვენუსბერგის თემა, ვაგნერის უვერტურაშიც არის, აი ამ ტანჰოიზერის უვერტურაში ეს თემა. და მას როგორც ოდისევს რაღაცა ეძახის. ძალიან საინტერესო რა ამ ვიმეში ადამიანს ამ შემთხვევაში ტანჰოიზერს არ ახსოვს წელიწადის რომელი დროა, ძალიან მნიშვნელოვანი არ იცის გარეთ რა ხდება. წარმოდგენა არ აქვს. და ის არ უშვებს ვენერა ეუბნება რომ შენ მე მომთხო რაღაცებს, შენ ისევ არ დაბრუნდები, შემდეგ და ნახეთ რა საინტერესო რა. პოეტი ამბობს ღვთისმშობლის სახელს. ძახის ღვთისმშობლის სახელს და აი ამ დროს ქრება ვენერა თავის ღვიმეთ. და ის არის გადაშლილი მინდორზე და ამ დროს ხვდებიან თავისი მეგობრები, რომელთაც ოდესღაც დაშორდა და ისინი ეუბნებიან რომ შემოგვიერთდი და მიიღე მონაწილეობა აი ამ პოეტების შეჯიბრში. შეჯიბრზე თვითონ მეგობრებო რაც ხდება ეს ძალიან საინტერესო ხდება ის რომ როგორც რუსთაველს უყვარს თამარი და ეს შენ პოეტს უნდა უყვარდეს დედოფალი, ხო? შუა საუკუნეების მოდელი, ხო? და უნდა უმღეროდეს მას. და ის უნდა აღძრავდეს, ის უნდა იყოს თავარი ინსპირატორი. ახსოვთ ახლა თინათინის გარეშე არ არსებობს ვეფხისტყაოსი. თინათინი რომ არა, ჩვენ არ გვექნება სიუჟეტის განვითარება.
ყველა კარგად არის, ერთი როსტევანი არის დაღრეჯილი, რამდენჯერ ეს ნაუყოს უსტავს, ხშირად ამბობს, შეამჩნიეს დაღრეჯილობა და თინათინი არის ადამიანი, რომელიც ნახეთ რა საინტერესო ამისკენ არ დავხვდიო უბრალოდ ჩვენ ერთი და იგივე ამბავს ხვებით სხვადასხვა სიუჟეტით. აი მე მინდა რომ ეს არ ჩათვალოთ რომ ჩვენ სხვადასხვა ამბავზე დავხვდიოთ. სინამდვილეში ჩვენ ერთი და იგივე ამბავს ხვებით სხვადასხვა ავტორით სხვადასხვა სიუჟეტით. ეუბნება რომ რასაუბრებს ჯობს საყვარელსა უჩვენო საქმენი საგმირონი. გარდა იმისა რომ ის აგზავნის ავთანს აგზავნის უცხო მოხმესთან ესეთ რამეს ეუბნება რომ 3 წელს გაძლევა ამისთვის. გარდა ამ გაგზავნისა ის უხსნის სიყვარულს უთხრდება რომ ასაც უყურს. გამოუთხრდება რომ ავთანდილის სიყვარული არ არის ცალმხრივი, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი. ახლა ნახეთ თინათინი როგორი ქალია. ერთი რომ დავალებას აძლევს ჩვენ ავთანდილს და მეორე სიყვარულს უხსნის. ავთანდილი შავთხეშია თან ბედნიერია რომ სიყვარული აუხსნეს და თუმე მარტო არ არის და თან 3 წელი უნდა მოშორდეს. თინათის და ეცებოს კაცი რომ 12 მონა დახოცა გაიყიროდა კაცი ვერ მიეკარა ვერ მიხვდენის თან ძალიან საინტერესოა ეშმაკია ხორციელია თუ სხეულოა ვერ არკვევე მამას თინათი როგორ ამშვიდებს რა ამშვიდიო არ არის ეშმა ადამიანი არის ეშმაკი თავს ეხა ავთანდილი უნდა აი ამ რაღაცა ქიმერებს გაეკიდოს 3 წელი ძებნოს ვინც ხალხს ხორცავს წარმოდგენა არ აქვს ეს ცოცხალია არ არის ცოცხალი ტარიელი გამოიკვლიოს ვინ არის 3 წლის მერე დაბრუნდეს ან ვერ დაბრუნდეს მაგრამ თან ბედნიერია რომ თინათის უყვარს ახეთ როგორი ამბავია და აი ეს ორი ემოცია ტანჯავს მას ამხელა სიხარულიც არის იმხელა დარდიც არის და გაუწყობაც ანუ თინათინი იწვევს ვთქვათ ავთანდილის ინსპირაციას და გმირად ხდის და თავარ მოქმედ პირად ავთანდილის გარეშე არაფერი არ ხდება მაგრამ ავთანდილის უკან დგას ეხლა თქვენ ქალბატონო ჩვენს დედოფლებს ვახსენებთ თავიანთ მნიშვნელოვან როლს როგორი როლიც ჰქონდათ შუა საუკუნეების მაღალ ლიტერატურაში როგორც საქართველოში ისე ინგლისში ისე გერმანიაში და ასე შემდეგ აი ყველგან ასე არის აქ თუ თინათინია ძვირფასო მეგობრებო იქ არის მაგალითად კრეტიენ დეტროსთან არის ბლანშე ფლორი მაგალითად იგივე ბლანშე ფლორი უნდა გამოიხსნას პერსევალმა როგორც ტარიელმა და ავთანდილმა ნესტანი რომ შედგეს მათ რაინდული დავაშკაცება ერთგვარად ხო აი ძვირფასო მეგობრებო როლი და მნიშვნელობა ქალისა ქალისა სადაც რუსთაველთან ეს ქალი ძალიან ლეგიტიმურია მას აქ არ ხდება ესეთი გაყოფა და გაორება თუმცა ჩვენ ხედავთ იგივე ფატმანს იგივე დავარს მაგრამ ეს ბრძოლა არ არის ნესტანი თუ გრა იმიტომ რომ ნესტანი თუ გრა ეს არის საინტერესო მე შევხედით ამ თემას მაგრამ რუსთაველთან აქ სამყარო გაამთლიანებული გაერთიანებული ევროპული ვთქვათ იგივე ეშენბახისგან განსხვავებით იგივე პრეტენდენტებისგან განსხვავებით იგივე ვაგნერის ტანჰოიზერისგან განსხვავებით აქ არის ვენუსი და იქ არის ელიზაბეტი ელიზაბეტი რომელიც არის დედოფალი რომელიც უყვარს პოეტს და რომელთანაც არანაირი ურთიერთობა არ აქვს მაგრამ უყვარს პოეტს ელიზაბეტი და ელიზაბეტი არის თავარი ერთგვარი მსაჯი თავარი მსაჯული თავარი ჟიური და ის ყველას ელიზაბეტი უყვარს და მიდის თავარი პოეტური შეჯიბრი არის ასე ვთქვათ ძალიან ძუძ სიტყვა ჩვენ ესეთ იმას ვაწერინებთ ხალის დანიშნულ როლისა და დანიშნულების შესახებ და აი ესეთი თემა და ისინი ამბობენ რომ სიყვარული ღვთაებრივია ეს არის გრალი ეს არის სოფია ეს არის ღვთისმშობელი ეს არის ის რუსთაველის ენაზე რო ვთქვათ საზეო საქმე მომცემი აღმაფრენათა ეს არის საღმრთოდ გასაგონი ამბავი ვოლფრამ ფონ ეშენბახი ამბობს ეს ისეთი მშვენიერება რომ ნახეთ რას ამბობს ტუჩებით თუ შეეხეთ აკარგო და ნახეთ რას ამბობს ვენერასთან ჩვენ ენაზე რო ვთქვათ საშინელ ენაზე ვენერასთან აცხოვრები კაცი გამოცდილი კაცი ღვიმედან გამოსული კაცი ქალთან ადამიანთან კი არა ქალღმერთთან აცხოვრები ხო ამბობს რომ თქვენო რა იცით ამის
საერთოდ სიყვარულზე რა გაგეგებათო, არავისო არაფერი არ წარმოდგენა არ აქვს. და იწყებს საშინელ იმ გაგებით მაშინდელი, ვთქვათ, ღირებულებების სამყაროს აღქმიდან გამომდინარე კრეხელურ, ასე ვთქვათ, თავდასხმას საზეო და წმინდა სიყვარულზე. იგი საქმეა საზეო მომცემი აღმაფრენათა ბზულსუგულ, ეხლა რუსთაველის ენაზე იმიტომ ვსაუბრობ, რომ ზუსტად იგივე კონფლიქტი აქვს ბზულსუგულო სიყვარული კოცდა ხვევნა პლაშანტუში. ეს ამბობს რომ პლაშანტუში და ხვევნა თუ არა, რა იცი თქვენ საერთოდ რა არის სიყვარული. ანუ სხეულებრივი, აღქმული, მატერიაში მოცემული ნაგემი სიყვარულია, თავარი სიყვარული. ეს ვარსკვლავების დევნა მე არ შემიძლია. ძალიან მომხმარებელი თანამედროვე კაცის ტექსტი. ელისაბედი რომელსაც უყვარს, რომელიც დედოფალი ამით მას შეურაცხყოფას აყენებს, ხო, მეგრ შეურაცხყოფას აყენებს. ვინც უყვარს. და მოკლედ ეს კონფლიქტი აი აქ ძალიან კარგად ჩანს ეს კონფლიქტი. და ნუ ბოლოს ინანირებს, ის და ცდილობს წასვლას პაპის კარზე. ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, საპატრიარქოში მიდის, პაპთან მიდის. მოსანანიებლად პილიგრიმები და ვაგნერთან ეს საოცარი თემა, პილიგრიმების თემა, ეს მუსიკალურად ეს ჩემი მოყოლილი ეს დაივიწყეთ და რომ მიხვალთ, ვისაც არ გაქვთ მოსმული მოусმინეთ. და იქიდან უნდა დაბრუნდეს და ხოლმე ძვირფას მეგობრებო ამ ოპერის თავი პერსონაჟები არიან ისტორიული ფიგურები, ხო? მაგალითად როგორც შავთელი, ხონელი, მიქაელ მოდრეკილი, რუსთაველი, ჩვენ გვქონდეს ასეთი ოპერები. და ვოლფრამ ფონ ეშენბახი, რომელსაც ასევე უყვარს ელისაბედი ქართულად ვიქნებ სახელს დედოფლისას, მაგრამ ის მისი მეგობარი თანაუგრძნობს, ის არის რუსთაველიანური პოეტი, რუსთაველის გაგების პოეტია, გრაალის მაძიებელი პოეტია, არ არის ასე ვთქვათ, ტლაშანტუშის მომხრე პოეტი, მას ის ფიქრობს, რომ ეს არის ინიციაცია, ეს არის ხელდასხმა სიყვარული. ეს არის ღვთაებრივი სიყვარული, ის არის ჭეშმარიტი ფილოსოფოსი. ანუ მას ფილიო სიყვარული და სოფია როგორც ღმერთის ყველაზე ღვთაებრივი გამოხატულება და ღვთისმშობელი როგორც მისი გამოხატულება. აი ამ გაგების პოეტი არის, ვთქვათ, ვოლფრამ ფონ ეშენბახი. მიუხედავად იმისა, რომ მას უყვარს ელისაბედი და ელისაბედს განჭრեց როგორც აი ასეთი სიყვარულის ობიექტს. ელისაბედი ელოდება ტანჰოიზერს, ტანჰოიზერი ვერ ხედავს, როდესაც პილიგრიმების ჯგუფი ბრუნდება, ვერ ხედავს მათში ამ ჯგუფში და გარდაიცვალა. ხდება ამ დიდი სიყვარულისგან და დაძონზილი, უპატიებელი, ასე ვთქვათ. აქ არის საოცრება, არის ეს წარმართობის და ქრისტიანობის შერიგება ვაგნერთან, როგორ ახერხებს ის მოდის ტანჰოიზერი და ამბობენ რომ ასე ვთქვათ, ის ხალხი კიდევ ვინც ბრუნდებიან, ამბობენ რომ პაპმა თქვა, რომ ისე არ იქნება ღმერთის მიერ შეწყალებული ტანჰოიზერი, როგორც ჩემ კვერთხს არ ამოუვა, არ გაიკვირდება. არ აყვავდება, არ აყვავილდება, გაიკვირდება ალბათ. აი ძვირფასო მეგობრებო, აი ამ დროს ნახეთ რა ხდება. ნახეთ ძალიან ადამიანურია, ხო? ამ დროს ტანჰოიზერი არც ელისაბედიც მოუკვდა, რომელიც მთელი არსებით უყვა. პაპმა ნახა თავისი შეცოდება ელისაბედთან. პაპმა არ აპატია და თქვა რომ ვიდრე მას ეკრატიება, ჩემი კვერთხი უფრო გაიკვირდება, ვიდრე ღმერთი მას აპატიებს. და ძალიან უნუგეშვა. და ვინ ახსენდება ეს ასეთ უნუგეშვა კაცს ისე ველი რა ახსენდება თავისი თეთრი და კატკატა კერნით, ხო? ამ დროს ჩნდება ეს ვენერას მღვიმე, თავისი ვენერა ბუნებრივია, თავისი წარმართული სიბრძნით, თავისი წარმართული ელემენტით, ნახეთ რომ ეს გაიმახსოვრა. ბუნება, ყვავილობა და წარმართობა გაიმახსოვრეთ, მაგრამ გადაზიებს ასე ვოლფრამ ფონ ეშენბახის ხელთ ყვდება და ელისაბედის სიყვარული მასთან აქვს, მაგრამ გაქრება, იმიტომ რომ ეს გაიმარჯვებს მასში და გარდაიცვლება. და სულ მალე ჩამოვლენ პილიგრიმები, ახალი სხვა პილიგრიმები რომიდან, რომლებიც სიმღერით ამცნობენ, ასე ვთქვათ, ვოლფრამს და მეგობრებს, რომ ის პაპის კვერთხი გაიკვირდა. აყვავდა. ის რაც არის შრავი, ძვირფას მეგობრებო, ნახეთ ვაგნერთან როგორ არის, იცით?
არც ქრისტიანობა მისთვის იმ სახით ლეგიტიმური ინსტიტუციური სახით, რომელიც მოცემულია, ის არის გამხმარი, უძლური კვერთხი, რომელსაც სიცოცხლე არ აქვს და არც ეს სიცოცხლეა შინაარსის გარეშე ლეგიტიმური, რომელიც სადღაც არის, რომელსაც უნდა ჩახვიდე, რომელსაც უნდა ჩაკლაპოს ამ ღვინემ და დაგავიწყდეს, რომელ საუკუნეში ხარ, რომელ ეპოქაში ხარ, გარეთ წელიწადის რომელი დრო მოგწყვიტოს ამას. აი ამ აქტში, ეს მსხვერპლი ელისაბედისა და ერთი თანაკწყელაც არის, რომელიც მსხვერპლიც არის. ტანჰოიზერისა არის ერთგვარი გამოხსნა, ერთგვარი ხსნა, სადაც ჩვენ ვხედავთ უკვე ასე მატერიალურად არათვალხილულ შენიგებას წარმართობისა და ქრისტიანობის. სადაც ბუნება და ღმერთი ისევ ერთად არის, სადაც არ არის გაძევებული ღმერთი ბუნებიდან და ბუნება ღმერთის. აი ეს იმპულსი, ეს ძალები, ეს ნოსტალგიები, ეს შინაგანი სამყარო არის ის სამყარო, რითაც გაიგება თვითონ მეგობრებო, გალაკტიონის არტისტული ყვავილი. აი ამ პრე-რაფაელიტური სიუჟეტის, პრე-რაფაელიტური დრამის, პრე-რაფაელიტური ფერებისა და სამყაროს აღქმის გარეშე შეუძლებელია არტისტული ყვავილების გაგება. ამ დრამის გაგება. შეუძლებელია გავიგოთ ვაგნერიანული, ასე ვთქვათ, თემების, რაც იგივეა პრინციპში, მოცემული მუსიკაში. გალაკტიონთან შეხედა. გალაკტიონის თითეული სიტყვა, მაგალითად, ეს არის სწორედ ის, რაც ისმის ბინა ჰოლანდიელში, რაც ისმის ტანჰოიზერში, რაც ისმის მის სხვა მუსიკაში. აქ არის სულ წყევლის თემა, ძვირფასობრივი. როდესაც ბინა ჰოლანდიელი გახსოვთ, ხო? როდესაც 7 წელიწადში ერთხელ მას აქვს კუნძულზე გადასვლის და მიწაზე ჩასვლის უფლება და თუ მას შეიყვარებს ქალი ჭეშმარიტი სიყვარულით, ის თავისი წყევლისგან იქნება გახსნილი. ეს არის ერთგვარი იგივე აგასფერი, გახსოვთ ხომ? აგასფერი, რომელსაც დასცინა მაცხოვარს, რომელსაც ჯვარი მიჰქონდა და ის არის დაწყევილი იმისთვის, რომ იყოს მარადიული. ნახეთ, პირიქით არის, რასაც კაცობრიობა ელტვის და რასაც კაცობრიობა ესწრაფვის, რაც კაცობრიობის შინაგანი მიზანია, რომ აღიქვას მარადილობა, მივიდეს უკვდავებასთან, ვაგნერთან, ეს არის წყევა. ანუ უკვდავება ეს არის წყევა. ეს ძალიან საინტერესო, ეს არალეგიტიმური უკვდავება, ეს არის დროზე ადრე მიღებულიკვდავება, როდესაც უკვდავ ყოფილია ის, რაც არ არის ლეგიტიმური, როდესაც უკვდავ ყოფილია ირონია ღმერთის მიმართ, როდესაცკვდავ ყოფილია არატოლერანტობა, არაადამიანობა, არაჰუმანურობა, ხო? როდესაც ჩვენ აი ამის წინაშე ვართ, ამის პირისპირ ვართ დარჩენილი და ეს ამასთან ერთად ვართ უკვდავნი, მოდი ამის. ასე შევხედოთ. აი ეს წყევლის თემა და ამ წყევლის გამოსხივების თემა ვაგნერი არის სუეს. გაიხსენეთ პარსიფალი და თავისი კუნდრი, რომელიც დაწყებულია, გაიხსენეთ მფრინავი ჰოლანდიელი, გაიხსენეთ ტანჰოიზერი და უამ ლოენგრი. სიყვარულის სასახლეში მხოლოდ ერთხელ მოდის. გახსოვთ ლოენგრინი, ეს არის ბრაბანტელი დედოფლის ამბავი, ხა ჩვენ ამბებს ვერ მოყვებით, იმიტომ ბევრ დროს წაიღებს. აქაც ეს თემა. და აქ არის ლოენგრინი, პარსიფალის შვილია, გრაალის მფლობელია, რომელიც გადაარჩენს ელზა ბრაბანტელს და ის ერთადერთ რამეს თხოვს. ეს არის გედით მოსული, სასახლეში გედით მოსული რაინდი, ხო? სიცოცხლეში თეთრი გედი მხოლოდ ერთხელ მღერის, ასეთია ბედი ჩერმბე. ეს სუეს თემები. და ის ეტყვის, რომ არ მითხრა ჩემი ნამდვილი სახე, არ მკითხო ვინ ვარ მე, ჩემი ჭეშმარიტი სახელი არ მკითხო და მე სულ შენთან დავრჩენ. ის თხოვს რასაკვირველს. ბოლოს როდესაც შვილები ეყოლებათ, როდესაც ერთად იქნებიან ლოჯის მოიშენებენ და გაუშინაურდება მითხარი რომ ვიღარ რა ხარ. ეს თავდება ამ დაშორებით, როგორც ფინალი ჰოლანდიელის ამბავი, ხო? არ მახსოვს იგი ქონდა იგი თუ მომაგო სამშობლოსკენ. ეს არის უსამშობლობის თემა, ამავდროულად ბედით დაწყევლილობის თემა, მარადილობის თემა, უკვდავების თემა, შვენიერების თემა. ეს ის დრამაა და ის ტრაგიზმი და გრაალის თემა და ძიების თემა, ხეტიალის თემა, ღვთისმშობლის თემა. ეხლა ჩვენ სპეციალურად ჩამოვყარეთ სხვა ავტორებთან ის თემები, რომელიც აკუმულირდება გალაკტიონთან ესე მძაფრ. ზეოთიბათვისა, ლოცვად მოხმული გრაალს შევედრები, იგი ვინც მიყვარდა დიდი სიყვარულით
ფრთებით დაიფარე, ამას გევედრე. და გახსოვთ ხო ის ლექსი ხა სილაჟვარდე. აქ პირდაპირ აქ არის პირდაპირ პოეტი და ღვთისმშობელი. ღვთისმშობელი როგორც მაინსპირირებელი, იქნება თუ არა ის მაინსპირირებელი, არის მისი მაინსპირირებელი, მაგრამ ეს სამყარო კრება, ეს სამყარო არ არსებობს. ეს არტისტული ყვავილების პერიოდი, სამოქალაქო ომიც არის მათ შორის. რუსეთში რევოლუციები არის, პირველი მსოფლიო ომი არის და ეს ხანმა უდაბურმა გზა რომ შეეღება, უხვად მოიტანა სისხლი და ცხედრები. არ გავს მისი წარმოსახვის სამყარო, მისი შინაგანი სამყარო, მისი ოცნებების ბაღი, რომელსაც შეაწერს, მისი ეს სასახლე, მისი გრაალის, ამ სასახლეში გრაალი უნდა იყოს, სადღა არის გრაალი, მეფეები პანტაპუნტით კვდებიან, თავებს აყრევინებენ, ხომ? ამ მეფეს, როგორც ასე ვთქვათ, აი ამ ძველი სამყაროს ხატს. რასაც ახლა ეს უცებ გამარასაოცარი დასრულდა წლები, მეფეთა წლება გაჰკრავით ლანდი, მოშორდნენ ტახტებს ვილჰელმ და კარლს, ნიკოლოზი და ფერდინანდი. მხოლოდ მე ერთი გადავჭი გზავრი, რომ მომეტანა საქართველოში და ხო გახსოვთ. 100 ლექსის პრობლემა. მოდ ეხლა თანდათან მახსენდება ის ლექსები, რომელიც გამოხატავს აი ამ პრობლემას. ჯერაც თქვით, რომ ღვთისმშობლის გარეშე არ არსებობს ქრისტიანული პოეზია, გალაკტიონი ამაზე წერს. Und ესე პირდაპირ ასე ვთქვათ ლექციის სახით არ არის, ეს არის წყარებსა და სტროფებს შორის. ეხლა ვეცდები რომ ეს ლექსი წავიკითხოთ ამ კუთხით. თქვათ შორის წინა ლექცია რომ ჩაიშალა ჩვენ ნატოს გთხოვეთ მაშინ, დღეს უკვე აღარ ეცალა, მაშინ ეცალა, მაგრამ მიზეზების გამო ვეღარ შეძლო მოსვლა, იმიტომ რომ დღეს უკვე აღარ ეცალა. აი აქ უნდა მქონდეს წესით, ხო? დედა ღვთისა მზეო მარიამ, როგორც ნაცვიმარ სილაში ვარდი, ჩემი ცხოვრების გზას ის მარია და შორეულის სილაჟო. შემოიღამეს მთის ნაპრალები, შემოიღამებს მთის ნაპრალები და თუ როგორმე ისევ გათენ და გამენათები და ნამთრალები დაღმილ ქალივით მივალ ხატებთან და გამენათები და ნამთრალები, მე მივეყნობის სალოცავ კარებს, შემოიჭრება სიონში სხივი და თეთროოლარებს, აელვარებს და მაშინ ვიტყვი აჰა მოვედი გედი დაჭრილი ოცნების ბაღით. აი ეს ესაა. რომელიც აღარ არის. რომელიც განადგურდა ეს ლოენგრინის, ართურის, გრაალის, თინათინის, ნესტანის, პრე-რაფაელიტების ტილოების სამყარო. შეხედე დასტკმი ყვაწვილურ ბედის დაღლილ ხელებით, წამებულ სახით, შეხედე დაატკბი ჩემი თვალები, წინედ რომ ფეთქდნენ ცრევით იებით, ღამენა ათები და ნამთრალების სავსეა წრემთა, შურის ძიებით დასტკმი ასეა ყველა მგოსლები, შენს მოლოდინში ასია ყველა, სული ვედრებით განაოცები, შენს ფერხთქვეშ კვდება როგორც პეპელა. სად არის ჩემთვის სამაგიერო საბედნიერო, სად არის სულივით სამოთხიდან ალიგიერი მე ჯოჯოხეთით ვარ დაფარული და როცა ბედით დაწყევლილ გზაზე. აი ხა არ მახსოვდა უბრალოდ ეს სიტყვები გასულაბაგელი ყველაფერს დაემთხვა. სიკვდილის ლანდი მომეჩვენება, განსასვენებელ ზიარებაზე ჩემთან არ მოვა შენი ხსენება. ეს არის ფაქტიურად ფლინარ ჰოლანდიელის ტექსტი. მაგრამ ამავე დროს ეს არის ქართველი პოეტი, რომელმაც იცის და ევროპელი პოეტი, ქრისტიანი პოეტი, რომელმაც იცის რომ ის თავარი ინსპირაციის, თავარი ურთიერთობის, თავარი მიმართების წყარო, ეს არის ღვთისმშობელი, ეს არის სოფია, ღვთაებრივი სოფია, რომელსაც ეურთიერთება და რომელთანაც უნდა ჰქონდეს მას კავშირი. მაგრამ აი ამ სამყაროში ეს ვეღარ აი ამ უკავშირობაზე და ამ უკავშირობის ტრაგედიაზე წერს სწორედ. გალაკტიონი საინტერესოა ეს ყველაფერი, ეს მშვენიერება არა იმიტომ, რომ გალაკტიონი ამას თარგმნის ან ცდილობს რაც შემოიტანოს, ან ვიღაცას დაესეს ხოსტუბოს მეგობრობა, ან ვაგნერს, ან პრე-რაფაელიტებს, არა. უბრალოდ ეს არის სამყაროს აღქმის იგივეობრივი ვთქვათ ხერხი. სამყაროს დრამაში იგივეობრივი მონაწილეობა, როგორც გალაკტიონის, ისე ვაგნერის. ეხლა ეს ლექსი გამახსენდა.
აიხსენეთ ფინალი ჰოლანდიელი, აიხსენეთ ტანჰოიზერი, აიხსენეთ რა ვიცი ნებისმიერი და აიხსენეთ ეს ტექსტი. ჩვენ მივდიოდით ტაძრისკენ ორი, იყო საღამო, ლოცვები, ზარი და ჩვენ საოცარ გზაზე ლენორა ტოებს ტირილით ამტვრევდა ქარი. ენატრებოდა ფრთებს სითამამე, უზრუნველობის, ჩვენი სიშორის, მაგრამ უეცრად ვიღაც მესამე ვიღაც მახლინჯი ჩადგა ჩვენ შორის და ჩვენ გვესმოდა საუბარი, საცაა მოვა სიკვდილის წამი, ტიროდა ქარი, კვდებოდა ქარი და მივდიოდით ტაძრისკენ სამი. ხეთ როგორი წევა, არაფერი არ იცვლება, ისევ ტაძარია, ისევ მარადილობა, ისევ უკაუბრალოდ სამნიერია. ამაშია მთელი ჯოჯოხეთი და მთელი უბედურება, რომ რაღაცა ეს წამიერი არ არის, ეს გრძელდება. წარმოიდგინეთ, ანუ აი ამ დრამის გაუკვდავება არის ის, რაც ასე მაგრა შეუძლიათ გალაკტიონის პრე-რაფაელიტებს და ვაგნერს. არის შემუშავება საფრანგეთში და ეს ჩემი გადაჭარბებული სიყვარული არ იქნება ვაგნერისადმი თუ ვიტყვით იმას, რომ ფაქტობრივად ფრანგული სიმბოლიზმის დაბადება პირდაპირ კავშირშია ვაგნერის ვენუსბერგის მუსიკასთან. წინ უსწრებს და იცით ფრანგის სიმბოლიზმი გადაჭარბდა ენა მიღება იმპრესიონიზმს. და ფრანგი იმპრესიონისტებს შემთხვევით არ უყვართ ასე ვაგნერი. მათი ინსპირაციის წყარო. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პოეზია არა მხოლოდ იმით, რაც გვესმის, არამედ რაც იგულისხმება. რა სამყაროს წარმომადგენელიც არის ესათმის პოეტი. რომელი სამყაროს რეპრეზენტანტიც არის ესათმის პოეტი. გალაკტიონი თავისი დრამით, თავისი შინაარსით ზოგადად საგაცნობლია პოეტი. ის არ არის, ასე ვთქვათ, ლოკალური მოვლენა. ის რაზეც წერს და როგორც წერს, ეს არის გენიალური ქართული, მაგრამ ეს არის საყოველთაო დრამა. ის დრამა, რომელიც პრინციპში კათარტულია. რომელმაც უნდა გამოიწვიოს ჩვენში კათარზისი. კათარზისი რა არის თუ არა? ის რომ ჩვენში დავინახოთ ადამიანის სრულფასოვანი ხატი. ეს ის ხატია, რომელიც ერთმანეთისკენ იშვერს ხელს, რომელიც ვაყარებს ერთმანეთს. რომელსაც შეუძლებელია სოციალური აქტივობა, რომელსაც წარმოუდგენელია ურთიერთობაც კი. მაგრამ ყველაზე მეტად ამ ხატს უჭირს ჩვენში. ადამიანურ ხატს, რომელიც გაძევებულია, შედით ბანკში, შედით რომელიმე სახელმწიფო დაწესებულებაში და ნახავთ, რომ რელიგიურ ინსტიტუციებში შედით. ნახავთ, რომ თქვენ გაძევებული არის. თუ რამეს შეუძლია, შეიფაროს ადამიანი თავისი ხატით. ხატს ვეძახით, რაც არის გეშტალტი, ხო ამ შემთხვევაში. ეს არის უსუალოდ ობრაზი, რაც არის გეშტალტი, რაც არის იმიჯი. მოდი ცოცხალი აქვს უპასუხებელი, მარტო ვიზუალური არ არის. ის რაც ყველაზე მეტად პოეზიაში და ხელოვნებაში. და აი ამ გარე ინსტიტუციებში სრულიად დაშრეტილი და დაწყებული ეს ხალხი ადამიანისა და ადამიანი რომელიც უნდა იყოს პირამიდის წვერში ის შეიძლება პირამიდის ბოლოში წავიდეს როგორც ჩვენი ქმედებების, ჩვენი ფიქრის, ჩვენი სურვილების, ჩვენი სიცოცხლის, ჩვენი მოქმედების, სიყვარულის მიზანი ეს არის ადამიანი და ყველაფერი თავდაპირველად აი განსაკუთრებით აი ამ პოეტებში ჩვენს მიერ ნახსენებ თემებში ყველაზე მნიშვნელოვანად სწორედ ადამიანის ანთროპოლოგიური დრამა დგება თუ შეიძლება ასეთი ცნება შეიძლება ტრაგედია დგება რომლის ტარებასაც რომლის გადმოცემასაც ცდილობენ ესეთი ავტორები. მე ვფიქრობ გალაქტიონმა შეძლო ეს მიუხედავად იმისა რომ შეეწიროს ის გვაფრთხილებს რომ ის შეეწირო თავიდან მოგონება რომ მე მოვკვდები როგორც პოეტს შეხვდებს და აი აქ ჩანს მის ესე ვთქვათ ერთგვარი ტანჰოიზერული სიკვდილის გარდუვალობა რომელიც ერთგვარი რაღაცა წევრის შედეგი მაგრამ რომელიც თითქოს გამოისხივნის ამ წევრის და
და მან თვითონ მეგობრებო ჩვენ რატო გვყავს გალაქტიონი? მან შეეძლო ამ ადამიანური ხატის გადარჩენა, ამდენ რევოლუციას, ამდენ ომს, ამდენ უბედურებას გადაარჩენა ადამიანს. და ჩვენ როდესაც ვკითხულობთ არტისტულ ყვავილებს, ჩვენ ვეხებით აი ამ საოცარ ფრესკის და ხატს ადამიანისას, რომელიც გადარჩენილია გალაქტიონი. ბევრ სხვაგან ის. ბევრ სხვებთანაც არის, მაგრამ განსაკუთრებით გალაქტიონი. ამიტომ არის ასეთი ახლობელი, ასეთი ჩვილი, ასეთი საყვარელი, ან ეს არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ასეთი ახლობელი თითოეული ჩვენთან არისთვის, ასეთი შემზარავიც და ასეთი მომაჯადოვებელი, როდესაც უსმენთ მის ხმას. შეგვეძლო ხმის მოსმენა. არაუშავს თითოეული ჩვენგანში ისმის ეს ხმა, ყველაფერი დღეს არ ითქმება, გაიხსენეთ ისი ჯერ არასდროს არ შობილა მთვარე ასე წინარე, რომელიც აი ამ წლებში ზუსტად დაწერილი და როდესაც მან იგრძნო რომ აღარ არის სამეფო, აღარ არის გრალი, აღარ არის ყველაფერი, უდაბურია ეს გაუდაბურებულია ეს სამყარო, თვითონ გახდა ამ სამყაროში მეფე. თქმა თქვა რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით ყვდები, თვითონ გახდა ამ სამყაროს მატარებელი, რადგან გარეთ აღარ იყო ეს სამყარო. დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრაზე.